თქვენ უყურებთ იმედი ლაივს გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარამდებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. რადიკალების და მათი უცხოელი მეგობრების სრული მობილიზაცია გამჭვირვალობის წინააღმდეგ სულ უფრო ხშირა და ხმამაღლა ისმის სააკაშვილის განთავისუფლების მოთხოვნაც. ნაცმოძრაობის ევროპელი მოკავშირეები ოკუპირებულ აფხაზეთს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ მოიხსენიებენ, სააკაშვილის თანაპარტიელები კი მათ კრიტიკასაც ვერ ბედავენ. ლობისტური რეზოლუციის რეჟიმი ასეთია, სააკაშვილის მეგობარი ევროპარლამენტარები გამჭვირვალობას ეწინააღმდეგებიან, ლგბტ პროპაგანდას ემხრობიან, კრიმინალი ექს-პრეზიდენტისგან თავისუფლებას მოითხოვენ, ბიძინა ივანიშვილს კი სანქციებით ემუქრებიან. ტექსტში საუბარია ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვაზეც, აი მთელი ეს თაიგული შანტაჟის არომატით მიუღებელი თავად ინიციატორთა კოლეგებისთვის აღმოჩნდა. ჩარევა საქართველოს სუვერენიტეტში, ცინიკური ჟესტი, რომლის მიზანიც მთავრობისთვის ძირის გამოთხრა. ევროკავშირში არიან საყადმოაზროვნე ადამიანები, ვინც ამ გზას არ გააგრძელებს, ამბობს ლობისტური გავლენებისგან დამოუკიდებელი ევროპარლამენტარი კლერ დეილი. რეზოლუციას სამარცხვინო უწოდეს ქართული ოცნების ლიდერ რებმა, მათი განმარტება მკაფიოა, ვიზა ლიბერალიზაციას ვერაფერი დაემუქრება. უვიზო რეჟიმის არათუ გაუქმების, არამედ ამ პროცესის წამოწყებას ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნის თანხმობა სჭირდება. საბედნიეროდ ევროპულ ბიუროკრატიაში ჯერ კიდევ არიან ჯანსაღი პოლიტიკური ძალები, რომლებიც მსგავს სამარცხვინო ნაბიჯს არ გადადგამენ, განაცხადა კახა კალაძე. მისივე თქმით, ეს აბსურდული ჩანაწერი გაკეთდა ერთი მიზნისთვის, როგორმე მოსახლეობაში გამოიწვიონ აჟიოტაჟი, დააბნიონ საზოგადოება, რათა შემდეგ გაამძაფრონ საპროტესტო მუხტი. დოკუმენტში ვიზა ლიბერალიზაციის ხსენება არის ტექსტის ინიციატორი დეპუტატების მხრიდან მორიგი თაღლითობა და ცარიელი შანტაჟი, ასეთი უმრავლესობის ლიდერის შეფასება. მამუკა მდინარეზე განმარტავს, რომ მსგავსი მექანიზმი უბრალოდ არ არსებობს, შესაბამისად შეკვეთილ და ათასგზის გაუფასურებულ რეზოლუციას ძალა არ გააჩნია. ეს ყველაფერი არ არის სააკაშვილის და ნაცმოძრაობის პოლიტიკურმა მოკავშირემ, ევროპის სახალხო პარტიამ, იგივე იპიპი, რუსეთისგან ოკუპირებული აფხაზეთის სახელმწიფოდ მოიხსენია. ევროპარლამენტში მისაღები რეზოლუციის ერთ-ერთ პროექტში, რომლის ავტორებიც კუბილიუსი, ლექსმანი, გალერი, რასაიუკნევიჩიანე და სხვები არიან და რომლის მიზანიც გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტისთვის რუსული იარლიყის მიკერება იყო, თავად რუსული საქმის კეთება გადაწყვიტეს და ოკუპირებული რეგიონი დამოუკიდებელ სახელმწიფოდ მოიხსენიეს. იმედის კითხვებზე რასაიუკნევიჩიანეს არგუმენტირებული პასუხები რომ არ აღმოაჩნდა, თავის მართლებას თემიდან ყურადღების გადატანით და ხმაურიანი განცხადებებით შეეცადა, ხოლო თბილისში მათი პოლიტიკური მოკავშირე ძრაობა ისე დაიბნა, რომ ამბის ტექნიკურ შეცდომად გასაღებად ცდილობს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სააკაშვილის მეგობრები უფრო და უფრო ხშირად კვეთენ წითელ ხაზებს და ეს პირველ რიგში ქვეყნის დამოუკიდებლობას აზიანებს. ტიპიპის ზრუნვის მარადიულობი ეკტად რჩება მიხელ სააკაშვილი ყველგან და ყოველთვის, ნებისმიერ გამჭვირვალობაზე მეტად მათ სწორედ ჯავდებული პაციენტის ბედი აღელვებს და აი ბულითადი მეგობრობის განსამტკიცებლად სტრასბურგში სააკაშვილის უახლოესი გარემოცვა შეიკრიბა. უსაზღვრო მადლიერია გიული ალასანი, ამბობს, რომ ამ დაწესებულებამ პერსონალურად მიშვილთან დაკავშირებით რამდენიმე რეზოლუცია მიიღო, ამიტომ ძალიან დავალებულია. ბედნიერი ანა ფოტიგა, როგორც ამტკიცებს, ორი შესწორება რეზოლუციაში პირადად მოამზადა. ერთი სააკაშვილის პოლიტიკურ პატიმრად აცხადებს, მეორე კი სანქციებს ითხოვს ბიძინა ივანიშვილისთვის. აი სწორედ ამ შესწორებებს უწოდა სამარცხვინო ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა. ლობიზმში თავიდან ბოლომდე ჩაფული დეპუტატების პირით ქართულ ხალხს გვითხრეს, რომ უნდა გავათავისუფლოთ კრიმინალი, რომელმაც ჩვენს ქვეყანაში წამების ყველობის ბიზნესის რეკეტის ადამიანების ჩაგვრის და გაუპატიურების მანკიური სისტემა შექმნა, რომელმაც ტერიტორიების 20% შეგნებულად ჩამოაჭრა, საქართველოს და ქვეყანას სიღარიბის ჭაობში ჩააგდო. ამბობს კახა კალაძე, მისივე შეფასებით მიუღებელია იმ ადამიანის სანქცირებაზე საუბარი, რომელმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად აგენტი კრიმინალების ბანდას გამოსტაცა. ეს ქვეყანა ხელიდან უპრეცედენტო ქველმოქმედებით გადაჭინა კულტურა და სულიერება და ისე დემოკრატია ჩაუყარა საფუძველი, სადაც ადამიანის უფლებები და სიტყვის თავისუფლება უმაღლეს დონეზეა დაცული. ჩაგვრის სისტემის შემქმნელების საჯარო მოხელეებზე ზრუნვის საბაბით 29 აპრილის შეკრების დისკრედიტებას ცდილობენ და დეზინფორმაციულ კამპანიას აწარმოებენ. რადიკალთა მეთოდები იგივეა, როგორც წინა წლებში, როდესაც მართველი გუნდი მოსახლეობას პოზიციის დაფიქსირებისკენ მოუწოდებდა. კრებსითი ნაცმოძრაობა ისე წარმოაჩენს, რომ საჯარო მოხელეებს ეკრძალებათ აქციაზე მისვლა. კახა კალაძის თქმით, შეკრება საღამოს 8 საათზეა, სამუშაო დღე საღამოს 6 საათზე სრულდება. შესაბამისად, მცდელობა, რომ დათრგუნონ ეს ადამიანები,
ორგანები არ იმუშავებს. თუ მერიის თანამშრომლოს შეუძლია თქვენ მიერ დაორგანიზებულ მიტინგზე მივიდეს, მაშინ რატომ არ შეუძლია ხელისუფლების მიერ დაანონსებულ ზეიმზე და შეხვედრაზე მოვიდეს? იკითხა კახა კალაძემ. გამჭვირვალობის კანონი არის ერთგვარი რუბიკონი, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რათა სახელმწიფოებრივი განვითარებისთვის გადაილახოს და ითქვას, რომ მისთვის განსაზღვრული არის ქვეყნის ინტერესები და არა ის, რასაც უარგუმენტოდ კარნახობენ, განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარე. მართველი გუნდი ეხმაურება გიორგი ვაშაძის განცხადებასაც, სადაც ის ამბობს, რომ 29 აპრილს ოპოზიცია ეცდება, რომ პარლამენტის შიგნით და გარეთ მწვავე იყოს ეს დღე. გიევოსკის თქმით, ეს მოწოდება არა მარტო მავნებლური, არამედ საფრთხის შემცველიცაა. ტრადიციული ღირებულებების დაცვის მნიშვნელობაზე პრემიერ-მინისტრმა უნგრეთში კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების კონფერენციაზე ისაუბრა. ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ საუკუნეების განმავლობაში საქართველოს ეროვნულ იდენტობას სამი მთავარი საყრდენი ქმნიდა: მამული ენა და სარწმუნოება. დღეს ეგრეთ წოდებული ლიბერალები განსაკუთრებული ენთუზიაზმით ქრისტიანობას ებრძვიან. ლიბერალებსა და ბოლშევიკებს შორის ერთადერთი განსხვავება ის არის, რომ ბოლშევიკები რელიგიის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი იარაღად ურუსს იყენებდნენ, ეგრეთ წოდებული ლიბერალები კი ქრისტიანობას პროპაგანდით ებრძვიან, რომელსაც მედიის ტოტალური კონტროლის პირობებში უროზე ბევრად დიდი ძალა აქვს. პრემიერის თქმით, დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია თავდასხმის განსაკუთრებული სამიზნეა. მათ საქართველოს ეროვნული იდენტობის კონცეფციის შეცვლაც კი სცადეს და სარწმუნოება ერთობით ჩაანაცვლეს. მთავრობის მეთაური დარწმუნებულია, რომ ძალიან მალე საქართველო გახდება ევროპული ოჯახის სრულუფლებიანი წევრი და მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ევროკავშირის გაძლიერებაში. კონფერენციის მასპინძელმა პრემიერს მადლობა გადაუხადა ღონისძიებაში მონაწილეობისთვის, როგორც ვიქტორ ორბანი ამბობს, ირაკლი კობახიძე ქართულ პოლიტიკაში დიდ მოჭადრაკედ მიიჩნევა, ხოლო გამოწვევების გათვალისწინებით დღეს ეროვნული იდენტობის და კულტურის შენარჩუნება ქვეყანაში ეს ნამდვილად არის გროსმაისტერის უნარი. ვიწყებთ აქტუალური თემების განხილვას სტუმრებთან ერთად. პირველი სტუმარი ვიცე-პრემიერი თეა წულუკიანი იქნება, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ პირველ რიგში რეზოლუციაზე, გამჭვირვალობის კანონზე და 29 აპრილის აქციაზე. საინტერესო მისი შეფასება იმ საკითხებზე, რაც ჩაიდონ რეზოლუციაში, განსაკუთრებული ლიბერალიზაციის გადახედვა და ასე შემდეგ. ბატონო, და იუსტიციის სამინისტრო თავის დროზე, როდესაც თეა წულუკიანი მინისტრი იყო, ძალიან ბევრი იმუშავა იმისთვის, რომ უვიზო მიმოსვლა ყოფილიყო. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან ერთად რომ ხართ. დავიწყოთ პირველ რიგში რეზოლუციის შეფასებით. როგორ აფასებთ იმ განცხადებებს, რაც არის, და ასევე ცალკე გვინდა შევეხოთ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხსაც. რა თქმა უნდა, იმედგაცრუებას იწვევს ეს რეზოლუცია, რა თქმა უნდა, ჩვენ მას ვკითხულობთ და განცხადებებსაც ვისმენთ, მაგრამ ასევე ვამბობთ ხმამაღლა მთელი სერიოზულობით, რომ ეს რეზოლუცია ნაწილობრივ მცდარია, სრულად მიუღებელია და სამარცხვინოა, იმიტომ რომ არ შეიძლება შენს პარტნიორს, რაც არ უნდა ის თვალში გეპატარავებოდეს პირდაპირ მნიშვნელობით, თავისი ფართობით, მოსახლეობის ოდენობით, თითის ქნევით ელაპარაკო და რაც მთავარია, მიუთითო მცდარ ფაქტებზე დაყრდნობით და მცდარ რეალობებზე დაყრდნობით, თუ როგორ უნდა მოიქცეს ის, მაგალითად, მცდარია რეალობა, რაც მათთვის ჭეშმარიტებად ჩანს, რომ თქვათ მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს თავისუფლებაზე. მცდარია რეალობა იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილი მათ როგორც უნდათ ეს წარმოაჩინონ, ამ ქვეყნისთვის არა შველა, არამედ პრობლემაა. და მრავალი ამგვარი მცდარი რეალობები, რომლებიც უნდათ ჭეშმარიტებად გაასაღონ და ამაზე დაყრდნობით, ასე ვთქვათ, მორიგი სადამსჯელო ტექსტი გამოაცხონ საქართველოს წინააღმდეგ. ეს არ არის ხელისუფლების წინააღმდეგ მიმართული ტექსტი, მგონია, რომ ეს ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ტექსტია და ჩვენ, რა თქმა უნდა, მას არ ვეთანხმებით და გვაქვს ამის სრული უფლება. როდესაც მე ამას ვამბობ, რა თქმა უნდა, კარგად ვიცი, რომ ზოგიერთი ადამიანი ჩვენს ქვეყანაში ჩაიცინებს თუ დაგვცინებს და იტყვის, რომ თქვენ ვინ ხართ, რომ ევროპარლამენტარების მიერ კერნჭნაყარ ტექსტს არ იღებდეთ, ან მას სამარცხვინოს ეძახდეთ. დიახ, მე მგონია, როგორც ერთ ქართველს, რომ მე მაქვს უფლება, ზუსტად ისე, როგორც ევროპის და ევროკავშირის მოქალაქეს აქვს უფლება რაღაც თქვას ჩვენზე,
მეც მაძევ თქვა, რომ მათი ტექსტი არის სამარცხვინო და ეს თქვა ამაღად. რატომ გაჩნდა ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული ჩანაწერი? ბუნებრივია, გვაინტერესებს, რა პერსპექტივა აქვს ამ ჩანაწერს უკვე ევროკავშირის სხვა სტრუქტურებთან მიმართებაში, როგორ შეიძლება გამვითარდეს ეს, მაგრამ აი მიზანი რა იყო ესეთი განაცხადის? Მიზანი იყო ის, რაც მიზანი იყო თავის დროზე საქართველოს დაშჩის, როდესაც მოლდოვას და უკრაინას მიანიჭეს სტატუსი, წევრობის კანდიდატის სტატუსი და საქართველოს არ მიანიჭეს. მაშინ ეს სადამსჯელო ღონისძიება, რომელსაც ჩვენ დღემდე რომანტიულად უსამართლო გადაწყვეტილებას ვეძახდით, მაგრამ ეს რეალურად იყო სადამსჯელო ღონისძიება რაღაცის გამო, რაც ჩვენ არ გავაკეთეთ, გულისხმობ მეორე ფრონტის გახსნას. ეს არის მორიგი მცდელობა, რომ დავისაჯოთ იმ ქცევებისთვის, რაც მათ მიაჩნიათ, რომ არის შეუფერებელი. არადა შეუფერებელი ვერ იქნება ის, რომ შენ გინდოდეს არ დაკარგო მეობა, არ წაშალო საკუთარ თავში ეროვნული მეხსიერება და არ მოარღვიო ის ტრიადა, რომელსაც ეფუძნება ჩვენი ერი, ეს გახლავთ მამული ენა, სარწმუნოება და ბევრი რამ არ წაშალო, რის გარეშეც უბრალოდ ქართველი ვეღარ იქნები. მეორე მხრივ ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რაც არ უნდა იყოს ეს ტექსტი, ეს ტექსტი მიღებულია და კენჭნაყარია ევროპარლამენტარების მიერ, რომლებიც არ არიან ისინი, ვინც იღებენ გადაწყვეტილებას ვიზო რეჟიმის შეჩერების ან გაუქმების შესახებ. ისინი არ არიან ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანო, ისინი იყენებენ თავიანთ უფლებამოსილებებს და იღებენ რეზოლუციებს თუ რეკომენდაციებს, რომ ევროკავშირის აღმასრულებელი სტრუქტურები მათი აზრით როგორ უნდა მოიქცნენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს გადაწყვეტილების მიღებას. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ასეთი გადაწყვეტილება საქართველოს წინააღმდეგ არ იქნება მიღებული, უბრალოდ პროცედურიდან გამომდინარე ეს წარმოუდგენელი და შეუძლებელია, მაგრამ რეზოლუცია რეზოლუციად რჩება და ჩვენ კიდევ ერთხელ ხედავთ, როგორ ცდილობს არაერთი ევროპარლამენტარი იმ ევროპარლამენტში, რომელიც ცნობილია თანხების სანაცვლოდ გადაწყვეტილებების მიღებით და თანხების სანაცვლოდ გარკვეული პოზიციების დაჭერით, როგორ ცდილობს მორიგჯერ დასაჯოს ქართველი ერი, რომელიც, რა თქმა უნდა, ვერ მოხერხდება ისევე, როგორც ვერ მოხერხდა ჩვენთვის სტატუსის წართმა. თქვენ ცნობილი სკანდალები ახსენეთ, რომელშიც ევროპარლამენტი განსაკუთრებით ბოლო ორი წელი ეხვევა, მათ შორის მაყურებელს უნდა შევახსენოთ ყატარიდან თანხების მიღება, რუსეთიდან, ბოლო პერიოდში გამოითქვა ეჭვები, რომ არაერთ სხვა ქვეყნიდანაც ხდება. ამ ფონზე საინტერესოა და ჩვენ კარგად ვიცით, რა როლი აქვს ლობისტებს, განსაკუთრებით სააკაშვილის საქმეში. როგორ ფიქრობთ, ეს რეზოლუცია ნაკანახევია ზოგიერთი ევროპარლამენტარი გულწრფელი აღშფოთებით, თუ შესაძლოა კლავაც ერიოს ლობისტების ხელი? რა თქმა უნდა, ლობისტების ხელი ძლიერია, მაგრამ აქ კიდევ არის სხვა რამ გახლავთ ის, რომ ზოგიერთი ძალისთვის ძალიან სასურველი ხელისუფალი იქნებოდა სააკაშვილი, იმიტომ რომ ის თავის დროზე ცნობილი იყო და დარწმუნებულები არიან, რომ თუ კი მას დააბრუნებენ ხელისუფლებაში, კვლავ ისეთივე მათთვის კარგი ნიშა იქნება. ის ასრულებდა ყველა იმ დავალებას, რომელსაც მისი პატრონები მისცემდნენ. ეტყოდნენ ადექი ადგებოდა, ეტყოდნენ დაჯექი დაჯდებოდა, ეტყოდნენ დაწექი დაწვებოდა. ერთადერთი, რაც მოახერხა დამოუკიდებლად სხვის დავალების გარეშე, ეს იყო ფორთხვა. და ასეთი ხელისუფალი მისაღებია ზოგიერთი გარე ძალისთვის ისეთ გზაჯვარედინზე, გეოგრაფიულ გზაჯვარედინზე, სადაც საქართველო მდებარეობს. ჩვენ ვერ და არ აღმოჩნდით ის ხელისუფლება, რომელიც ასე თვლის, რომ მისაღებია იცხოვროს და აცხოვროს საკუთარი ქვეყანა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, არ დააყოვნებს ხოლმე გარკვეული განცხადებები თუ რეზოლუციები იმისთვის, რომ რაღაცნაირად მოგვარჯულონ.
თავად გამჭვირვალობის საკითხი, როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა ასეთი წინააღმდეგობის მიზეზი? ეს არის უბრალოდ საბაბი იმისთვის, რომ გამოავლინონ თავიანთი დამოკიდებულება იმ ქვეყნის მიმართ, რომელიც ცდილობს გაიმყაროს თავისი სუვერენიტეტი, თუ მართლაც რაღაცა სერიოზულ, რაღაც დასამალ მნიშვნელოვან თანხებთან გვაქვს საქმე და ამის გამო ხდება ესეთი წინააღმდეგობა? ჩვენ ქონდა გენერალური რეპეტიცია ჩვენ ენაზე, ამჟამინდელ ენაზე თუ ვიტყვი, 2020 წელს, როდესაც ძალიან დიდი თანხები მოხმარდა რევოლუციური სცენარის განხორციელების მცდელობას და ქვეყანაში დესტაბილიზაციის შემოტანას, როდესაც გარკვეულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და პირველ ყოვლისა ისფედმა გააყალბა პარალელური დათვლის შედეგები და ამას უნდა მოჰყოლოდა, რომ არ გაშიფრულიყო მათი ეს სიყალბე, უნდა მოჰყოლოდა დესტაბილიზაცია. ეს რეპეტიცია მათ განულეს, ჩავარდა და ახლა უფრო მეტი რესურსი მობილიზდა იმისთვის, რომ 2024 წლის არჩევნები და არჩევნების შემდგომი პერიოდი გამოყენებულიყო კვლავ რევოლუციური მცდელობისთვის. ყველანაირი დესტაბილიზაცია ალბათ ბავშვსაც კი ესმის საქართველოში, რომ არის ძალიან დიდი ზიანის მომტანი ქვეყნისთვის და მისი განვითარებისთვის და არა რომელიმე პოლიტიკური ჯგუფისთვის ან ხელისუფლებისთვის. შესაბამისად, ჩვენმა ხელისუფლებამ, რომელიც პასუხისმგებელია იმაზე, რომ იმ ქვეყანაში, რომელსაც ის მართავს, იყოს მშვიდობა და მშვიდობიანობა, ანუ სტაბილურობა, აღარ დაუშვას მსგავსი. შესაბამისად, გამჭვირვალობის ეს ქართული კანონი, რომელიც ყველა მის კომპონენტში განსხვავდება რუსული კანონისგან და აქაც რეზოლუცია ტყუის, როდესაც ამბობს, რომ რუსული კანონის მსგავს კანონპროექტს იღებენო, მივიღეთ ეს ქართულ, ვიღებთ ამ ქართულ კანონს და უკან დახევა ნამდვილად არ იქნება იმისათვის, რომ საზოგადოებამ უბრალოდ იცოდეს საიდან და რა მიზნით შემოდის თანხები და ვინ იყენებს ამ თანხებს. ამიტომ ფუჭია იმ ძალიან კეთილშობილი ადამიანების განცდა ჩვენი ქვეყნის მამული შვილების, შვილების, რომლებიც სხვადასხვა ორგანიზაციებში მუშაობენ და ნამდვილად კარგ საქმეს ემსახურებიან, მაგრამ ნერვიულობენ ისინი და ქუჩაში დგანან, ვინც ნამდვილად არ უნდა ემსახურებოდეს ჩვენი ვარაუდით კეთილშობილურ საქმეს, როგორც ეს იყო ისფედის შემთხვევაში და მის ხელმძღვანელის შემთხვევაში, რომელსაც არც კი მაინდამაინც შერცხვა, რომ ქვეყანას აზიანებდა უცხოური ფულით, ისეთ სიყალბეს ჩადიოდა. აი ასეთი ადამიანების შესახებ თქვენ საზოგადოებამ უნდა იცოდეთ. აქვე მინდა დავეთანხმო იმ ახალგაზრდებს, ვინც ქუჩაში გამოდის, მათ თქვეს, რომ ჩვენ ვართ გონიერი თაობა, უფრო გონიერი და უფრო ინფორმირებული, ვიდრე წინა თაობები. ეს ნამდვილად ასეა. მათ ისიც გვითხრეს, რომ თქვენს დროს არ იყო გუგლი, ახლა არის გუგლი, თქვენ დროს არ იყო სერჩი, ახლა არის სერჩი. მაგრამ არის ერთი რამ, რაც გვაქვს ჩვენ და არ აქვს მათ. ჩვენ ომგამოვლილი თაობა ვართ და ჩვენ ნამდვილად ვიცით, რა არის ომი. ჩვენ მაგალითად გამოვიარეთ ისეთი სტუდენტობა და მოზარდობა, როდესაც კვირაში რამდენჯერმე მუდმივად პანაშვიდებზე და გასვენებებში ვიყავით, როდესაც ვასაფლავებდით ბიძაშვილებს, ნათესავებს, მეგობრებს, კურსელებს, კლასელებს, სკოლელებს და ასე შემდეგ, უბნელებს. ამიტომ ესეთი რამ არის, რაც არის სერჩება, არის გუგლება და ეს არის ძალიან ცუდი, მწარე, მძიმე გამოცდილება, რომელიც დახს გასვამს მთელი ცხოვრების მანძილზე. ამიტომ ჩვენ ეს აღარ გვინდა. ჩვენ გვინდა მათთვის ის, რასაც ვაკეთებთ, ამ ხელისუფლებამ მათთვის გააკეთა, თორემ ჩვენ დიდად უკვე არაფერში აღარ გვჭირდება უვიზო რეჟიმი, ეს ამ ხელისუფლებამ მოიტანა. ასევე ასოცირების შეთანხმება, ესეც ამ ხელისუფლებამ მოიტანა, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და სტატუსი, ეს მოიტანა ევროკავშირთან სწორედ ამ ხელისუფლებამ. და უპრეცედენტო განვითარება ამ ხელისუფლების სხვადასხვა მთავრობების საქმიანობის შედეგია ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობის ქვეშ.
ეს არის ის რაც რეალობაა და ჩვენი ცუდი გამოცდილება რაც არ გვინდა რომ ახალთაობას ქონდეს. თქვენი ოპონენტები ამტკიცებენ რომ აი ხა თქვენ ჩამოთვალეთ არაერთი მიღწევა ევროკავშირის გზაზე რომელიც ამ ხელისუფლების დროს იყო, თუმცა თქვენი ოპონენტები ამტკიცებენ ახლა და ეს ადამიანებიც როგორც ჩანს ვინც აქციაზეა ამტკიცებას ენდობიან რომ ხელისუფლება ევროპისკენ მისასვლელ გზებს ხერგავს. რას უპასუხებდით ამ რამდენებს? ჩვენ ვართ ამ ქვეყნის ამ მრჩევლის უმრავლესობის მიერ დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება და ამ ქვეყნის საზოგადოების ძალიან დიდი უმრავლესობა მისწრაფვის ევროპისკენ. შესაბამისად ჩვენ ვართ მათინების აღმასრულებლები და ხელისუფლებაში მყოფ ნებისმიერ ადამიანს აღმასრულებელი იქნება ეს თუ საკანონმდებლო გადახედავთ, ნახავთ, რომ ეს ის ხალხია, ვინც თავისი არსით არის ევროპელი, თავდავნებოთ იმას, რომ თუ ხარ ქართველი, ავტომატურად ნიშნავს, რომ ხარ ევროპელი. და ბევრად მანამდე იყავი ქრისტიანი და ევროპელი, ვიდრე რომელიმე ევროპული ქვეყანა. შესაბამისად, გზის ჩახერგვა არის მათი პროპაგანდის ნაწილი. და ისინი რეალურად, როდესაც რაღაც არ აწყობთ, ყველაფერს რაც ხავენ, რომ ეს არის რუსული. ეს იგივე ხელწერაა, რაც შეიძლება დღეს ქუჩაში მყოფ ზოგიერთ ახალგაზრდას, უბრალოდ ასაკიდან გამომდინარე არ ახსოვს და არ იცის, რაც ამ პოლიტიკოსებს დღეს რომ ოპოზიციაში არიან, ჰქონდათ ხელისუფლებაში ყოფნის დროს. თუ არ მოეწონებოდი, ღამით გამოგიყვანდნენ სახლიდან, გაწამებდნენ, დაგაბრალებდნენ, რომ რუსის აგენტი ხარ და უკვე გარდაცვლილ მდგომარეობაში მიგასვენებდნენ შინ. ეს გრძელდება, ეტიკეტის მიწებება, რომ თუ შენ არ ხარ იმ პოზიციაზე, რაც მათ აქვთ პოზიციას, ეგ იხარ პრორუსი, უბრალოდ იმ განსხვავებით, რომ დღეს ვინაიდან ოპოზიციაში არიან, ვერ გვაწამებენ და ვერ გკლავენ. განსხვავება, რაც არის ფუნდამენტური ჩვენს პოზიციებსა და მათ პოზიციებს შორის, არის მაინც რომ შევაჯამოთ ერთადერთი. რა თქმა უნდა, ყველას გვაქვს ერთი და იგივე მისწრაფება, ევროკავშირში წევრობა. რა თქმა უნდა, ეს ხალხის ნება და ისტორიული არჩევანია და ამაზე ვერავინ ვერ ვიდავებთ. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, ჩვენ ევროკავშირისკენ გადავდგით, ხელშესახების შედეგები დავდეთ, გადავდგით ნაბიჯები. როგორც არასდროს ისე ახლოა ევროკავშირთან საქართველო და მისი ხალხი სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების საქმიანობის შედეგად და ამ გზას ვაგრძელებთ, მაგრამ არის ერთი მაგრამ. ჩვენ არ ვაპირებთ წავიშალოთ, როგორც ქართველები, არ ვაპირებთ ვიყოთ უსახურები, არ ვაპირებთ უარი ვთქვათ ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობაზე. არ ვაპირებთ, რომ ვესროლოთ აფხაზს, მშვიდობიანად გვინდა ტერიტორიები გავამთლიანოთ, არ ვაპირებთ, რომ ვიაროთ ასკინკილით და ვიყოთ ჩაგრულის მდგომარეობაში და თვალებში შევციცინებდეთ, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ისტორია არის ბევრწილად სხვის თვალებში ციცინი და ბრძოლა და ჩვენ გვინდა, რომ ბრძოლით მშვიდობიანი გზით და მდგრადობით და გამძლეობით მივაღწიოთ მიზანს. მათი პოზიცია არის, რომ ნებისმიერ ფასად ვიყოთ ევროკავშირში. ჩვენ ვიქნებით ევროკავშირში, მაგრამ ჩვენ ვიქნებით კვლავ ქართველები, კვლავ ქრისტიანები და მყარად იმ ფესვებზე, საიდანაც ეს ჩვენი ისტორია და კულტურა აღმოცენდა. აი ეს ფუნდამენტური განსხვავება ჩვენ შორის. საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელიც მომავალში სავარაუდოდ მოექცევა ამ კანონის მოქმედების არეალში, რომელიც სასარგებლო პროექტებშია ჩართული, უწესოდ მუშაობს გარკვეულ ამა თუ იმ დარგის განვითარებისთვის, დღეს განიცდის მომავალ სტატუსს, რომ ის შეიძლება გახდეს უცხო ძალის ინტერესების გამტარებელი. თქვენი აზრით არის თუ არა რაიმე შეურაცხყოფელი და არის თუ არა ეს საკითხი საერთოდ პრობლემატური? ეს რისკი რეალურად არ არსებობს, იმიტომ რომ მათ ეუბნებიან რუსულ კანონს იღებენ. სინამდვილეში ეს არის ქართული კანონი, რომელიც ბევრად უფრო სუსტია რუსულ კანონთან შედარებით, იმიტომ რომ რუსული კანონი ფიზიკურ პირებს ეხება და ეს კანონი ფიზიკურ პირებს არ ეხება, ამიტომ ნებისმიერი პირი, რომელიც მუშაობს
უცხოურ არასამთავრობო ორგანიზაციაში და ემსახურება საქართველოს განვითარების რომელიღაც პროექტს. მოცემული ინდივიდი ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება ცნობილი უცხო ქვეყნის ინტერესის გამტარებლად. ეს ასე რუსულ კანონში ქართულ პროექტში ეს არ წერია. ასევე ჩვენს კანონში არის მხოლოდ ჯარიმა, ეს არის ადმინისტრაციული სანქცია, არავით არის სისხლის სამართლებრივი დევნა, არ არის მათ შორის არც ორგანიზაციების წინააღმდეგ. ამითაც განსხვავდება ეს რუსული კანონისგან. ბევრად უფრო მკაცრ კანონს იღებს თვითონ ევროპა და ევროპარლამენტარებმა, მე მგონი, ეს არ იციან, უმალავენ, რომ თვითონ იღებენ იმ კანონს, რომლის მიღებასაც უფრო უარეს და მკაცრ კანონს და არ ვეცი რა დავარქვა, კიდე უფრო რუსულ კანონს. ჩვენი კანონი არის ძალიან მარტივი. როგორც წასაკითხათ, ასევე იმპლემენტაციის კუთხით მარტივი კანონი იქნება. უბრალოდ დეკლარაციას შეავსებს არა ინდივიდი, ფიზიკური პირი, არამედ ორგანიზაცია და თქვენ გეცოდინებათ, რომელია ის ორგანიზაციები, რომელიც 20%-ზე მეტი მის შემოსავლის არის უცხოეთიდან. გეცოდინებათ, რომელია ეს უცხოეთი, რუსეთი, საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი თუ სხვა. ეს რომ გეცოდინებათ, ასევე გეცოდინებათ, რა პროექტებს ხმარდება ეს თანხები, ხმარდება ეს თანხები იმას, რომ პარლამენტის წინ გამართოს აქცია და დაამხონ ხელისუფლება და ქვეყანაში შემოვიდეს დესტაბილიზაცია, თუ ემსახურება მაგალითად ფაროსანასთან ბრძოლას. ეს მეორე კეთილშობილური ქართული საქმეა, ხოლო პირველი არის მავნებლობა. ეს არის და ეს. სანამ მორჩაბათის შეკრებაზე ვისაუბრებთ, ასევე მინდა მოვისმინო თქვენი პოზიცია ადამიანებზე, მათ შორის კულტურის სფეროდან, რომელთაც გადაწყვიტეს, რომ სცენიდან გამოეხატათ საკუთარი პროტესტი და ასევე კამპანიაზე, რომელიც მიმდინარეობს ალკოჰოლი ადამიანების მისამართით, რომ მათ შორის სპორტსმენებზე, რომ მათ დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. ჩვენი სისტემა არის სტაბილური. 30-მდე თეატრი, სახელმწიფო თეატრი მოღვაწეობს ჩვენი სისტემის ფარგლებში და რასაკვირველია, ერთეულ ადამიანებს არავინ არ უზღუდავს გამოხატონ თავიანთი აზრი. მაგალითად, არის ასეთი ბატონი დავით დოიაშვილი, რომელიც თუ გაწიწმადდა მტერს და ავს, შესაბამისად გაწიწმადდა და თქვა, რაცაც ფიქრობს, ან ნახევრად ფიქრობს, ან კიდე მეც ფიქრობს და ბოლომდე არ თქვა, არ ვიცი, მაგრამ თქვა ის, რაც თქვა. ამაში არანაირი პრობლემა არ არის, მითუმეტეს, როცა ეს მისგან მომდინარეობს. ჩვენ სისტემაში სულ ეს იყო რეალურად. ასევე ის, რომ რუსეთი ოკუპანტია, ამას თუ ვინმე თეატრის სცენიდან იტყვის, როგორც ეს მოხდა მაგალითად ოზურგეთში. განა შეიძლება მე და თქვენ ამას არ დავეთანხმოთ, რომ რუსეთი ოკუპანტია. მთელი ჩვენი საქმიანობა და მათ შორის ჩემი, ჯერ კიდევ სტრასბურგის სასამართლოში 10 წლიანი კარიერის მანძილზე და შემდეგ იუსტიციის სამინისტროში ეძღვნებოდა სწორედ იმას, რომ ის, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ არ გააკეთა, ჩვენ გაგვეკეთებინა და გავაკეთეთ, რომ რუსეთს სტრასბურგის და ჰაგის სასამართლოების წესით დავარქვით ოკუპანტი შავით თეთრზე ვერდიქტში და ვთქვით, რომ მათ განახორციელეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ქართველების ეთნიკური წმენდა, რომ აწამეს და მოკლეს ანწუხელიძე, სოფრომაძე და სხვები და ასე შემდეგ. ამიტომ ეს რეალურად აბსოლუტურად სხვა დისკურსია. სხვა მხრივ, ყველა თავისუფალია თავის მოსაზრებებში, მაგრამ უმრავლესობა ჩვენი საზოგადოების, რომლის ნაწილი არიან, რა თქმა უნდა, ხელოვანები და სპორტსმენები, ჩვენთან ერთად მიდიან ევროკავშირის გზაზე, ჩვენთან ერთად ფიქრობენ, რომ რუსეთი ოკუპანტია და ჩვენთან ერთად ფიქრობენ, რომ არავითარ შემთხვევაში ქართველი არ დაკნინდება ისე, რომ იაროს ასკინგილით. და რას ფიქრობს ფოტიგა, ეს თანამედროვე ქალი პედრო აგრამუნტი, რომელმაც კარგად ვიცით, როგორ დაასრულა თავის პოლიტიკური კარიერა. ან კიდევ ქალბატონი ფონ კრამონი, თითქოს ამ ხალხს, რომლებიც არჩეულები არიან თავთავიანთ ოლქებში, თავთავიანთი ქვეყნის საარჩევნო ოლქებში.
როგორ ჩანს იმ საარჩევნო ოლქებში ყველაფერი კარგად არის და ყვავის და მოიცალეს საქართველოსთვის, რომელსაც ჩვენს ბედკრულ სამშობლოს მეტი არაფერი უკეთებია თავისი არსებობის მანძილზე, რომ ევროპის გალავნის ფუნქცია შეესრულებინა, წამებულიყო, სისხლი დაეღვარა იმისთვის, რომ ევროპული თვითმყოფადი კულტურა და ქრისტიანობა სწორედ მათი კეთილდღეობისთვის სხვებს შორის გადაერჩინა. ეს არ არის მნიშვნელოვანი ასეთი ქალები, რას ფიქრობენ. ჩვენთვის მთავარია ჩვენ რას ფიქრობთ და როგორ უნდა გავძლიერდეთ, იმიტომ რომ თუ საქართველო არ იქნება ძლიერი, მას დიდხანს არსებობა გაუჭირდება იმ ტურბულენტურ სოფლიოში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. დღეს 2 საათის განმავლობაში ალბათ ნახეთ, საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი 2 საათი იდგა ტრიბუნასთან სორბონის უნივერსიტეტში და ისეთ საზოგადოებას უხსნიდა, რა უნდა იყოს საფრანგეთის მომავალი 10-წლიანი პოლიტიკა, როგორიც არიან არამხოლოდ მინისტრები, დეპუტატები, არამედ ფრანგი პროკურორები და ასე შემდეგ, საჯარო მოხელეები და საზოგადოება, აკადემიური წრეები, უხსნიდა, რომ 10 წლის მომავალი 10 წელი იქნება ურთულესი, მათ შორის საფრანგეთისთვის, რომ საჭირო ახალი სტრატეგია და ახალი ტიპის ბერკეტები იმისთვის, რომ გავძლიერდეთო, და რატომღაც მაკრონი რომ ამას იტყვის, ეს არის მისი პირიდან გადმოსული თაფლი მავანისთვის და ჩვენ რომ იგივეს ვამბობთ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენს ფრანგ პრეზიდენტს ეს არ მოსწონს. აი ეს არის რაც არის გასაკვირი ნამდვილად. და შევეხოთ 29 აპრილს დაგეგმილ საყოველთაო სახალხო შეკრებას, რა არის მთავარი დატვირთვა ამ ღონისძიების და აუცილებლად მინდა თქვათ შეაფასოთ ზიზღის კამპანია, რომელიც მიმდინარეობს ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც გაბედავს და იტყვის, რომ აპირებს მივიდეს რუსთაველის გამზირზე 29-ში. ყველანი, ვინც ვიდგებით ქართულ პოზიციებზე, რომელიც გულისხმობს ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში შემდეგს. რა თქმა უნდა, რუსეთი ოკუპანტია, რა თქმა უნდა, ჩვენ მშვიდობიანი გზით გავაერთიანებთ ჩვენ სამშობლოს, რა თქმა უნდა, ჩვენ გავხდებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ ისე რომ შევინარჩუნებთ ჩვენს ქართულ მეობას, რწმენას, ტერიტორიებს და ენას. აი ეს არის ქართული პოზიცია. ვინც გავართ ამ პოზიციაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ დაგვცინებენ, რა თქმა უნდა, ჩვენ შევეზიზღებით და გაგვანძღავენ, მაგრამ მინდა გაგამხნევოს და გითხრათ, რომ მაინც შვიდად გძინავს ღამით, მაინც ვაპირებთ 29-ში აქციაზე წასვლას, მაინც გავაგრძელებთ ბრძოლას და მაინც ვიდგებით იმ პოზიციებზე, რაზეც ვიდექით, როდესაც ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა 2011 წელს და თქვა, რომ ჩვენ გავერთიანდებით და ვიქნებით დემოკრატიული ძლიერი სახელმწიფო. ამიტომ ყველას სამუშაო დღის ბოლოს, კერძო სექტორი, საჯარო სექტორი, პოლიტიკოსი თუ ხელოვანი თუ სპორტსმენი თუ სოფლის მეურნეობის მუშაკი, 29 აპრილს საღამოს ჩვენ შევიკრიბებით და ერთმანეთს ვეტყვით, რომ არ არსებობს სხვა ალტერნატივა გარდა ევროპული ქართული საქართველოსი, რისთვისაც ვიკრიბებით 29-ში საღამოს. დიდი მადლობა, თეა წულუკიანი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ ეთერს ახლა ფილოსოფოსის ზაზა შათირიშვილი უნდა მოვიწვიოთ პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად ვისაუბროთ როგორც გამჭვირვალობის კანონზე, ასევე საზოგადოების პოზიციაზე, აქციებზე და შევაფასოთ ეს პოლიტიკური პროცესები. სტუდიაში ვიწვევთ ზაზა შათირიშვილს, მოგესალმებით. მოგესალმებით. ზაზა, თქვენ როგორ აფასებთ მოვლენებს? რისთვის მიდის ეს ბრძოლა? რეალურად წელიწადში ერთხელ დეკლარაციის შევსებაზეა საუბარი თუ რაღაცა სხვა ხდება ჩვენს? კარგი შეკითხვაა. აი ყველას უყურს ილია ჭავჭავაძის ციტირება, გადაკეთება და გამოჯობესება ბოლო პერიოდში, გამოჯობესება. კაცია და გუნევა რო იყვან და ილიას აქვს ესეთი ცნობილი ფრაზა. პროფესორი ამას მის პერსონაჟზე ამბობს. რომ ჩვენი თავი ჩვენად უნდა გვეყოლნოდეს. ამას ამას პერსონაჟი ლელგუნა და შემდეგ თვითონ ავტორი ამას იმეორებს და ეს არის სწორედ ესეთი მომენტი, ესე ვიტყოდი, ამას ესპანელები უწოდებენ მომენტო დივერტმენტო დე ვერდად, ან ჭეშმარიტების წამი, როდესაც მართლა ხვდები რა არის დამოუკიდებლობა და რა არის ღირსება, რა არის სუვერენიტეტი. რა არის დამოუკიდებლობა? ყველა შევახსენე მაჰათმა განდის სიტყვებს. მაჰათმა განდი არ იყო ევროპელი. არ ვიცი ეს ცუდია თუ კარგია.
მაჰათმა განდის ცნობილ სიტყვებს. მე ვიციო, რომ ხვალ, როდესაც ინდოეთი გახდება დამოუკიდებელი თავისუფალი, განათლებულ, არაკორუმპირებულ ინგლისელ ბიუროკრატს ჩაანაცვლებს კორუმპირებული ინდოელი ბიუროკრატი, მაგრამ ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა იმიტომ, სუვერენიტეტი რომ გავიგოთ, ვინა ვართ ჩვენ სინამდვილეში. ვინა ვართ ჩვენ სინამდვილეში, ვართ თუ არა თავისუფლები. აი ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა, იმიტომ რომ არ არსებობს თავისუფლების ერთიანი სტანდარტი, როგორც არსებობს ერთიანი სტანდარტი კოკა-კოლის ან მეტრის, სანტიმეტრის, რომელიც პარისთან ახლოს ინახება. ყველა კულტურას და თავისი თავისუფლების გაგება. და ეს როგორც ეს არის კოდირებული ენაში, ძალიან მნიშვნელოვანია. ქართულ ენაში არის სიტყვა თავის უფალი. უფალი. ნიშნავს სწორედ ილიას ბატონს და პატრონს, თორსა შენ თვითონ ხარ საკუთარ თავის ბატონ პატრონი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ უკვე აქვს მოფიქრებული პასუხი ილიას პერსონაჟის აი ცნობილ ფრაზაზე, რომ ეს იყო ნათქვამი რუსეთთან მიმართებაში, ხო? და ეს ასეც უნდა დარჩეს და არაფერი ამხრივ არ უნდა შეიცვალოს, არასწორად გესმის დღეს ჩვენ ეს. ხო, არა, მე მესმის ახლა, ესე იგი, მე მესმის, რომ არ არის ეს ჩერჩილის ჩერჩილის სიტყვები უფრო ადრე ითქვა. ბევრად უფრო ადრე ითქვა, მაგრამ ჩერჩილს უყვარდა ამის გამოება და მარტო ინგლის არ ეხება, რომ რუსეთს, რომ ინგლის არ ყავს მუდმივი მარტო მეგობრები არის, მტრები და მეგობრები, მტრები და მეგობრები, ან რაღაცები იცვლება. გუშინიღო რუსეთი, ხვალ შეიძლება იყოს მარსი ან ბეტლჰეიზე. მაგრამ ასე თუ ისეა, უნდა იცოდე განსხვავება, მეგობარი თუ სახლში შემოგივიდა და სახლიდან გამოგაგდო, ის უკვე მეგობარი აღარ არის, ხო? აი თემ ახლა არაჩვეულებრივად თქვა ევროპის გალავანთან დაკავშირებით, ხო? ერთხელ დაახლოებით 2007 წელი იყო ზუსტად, მიწვეული ვიყავი რომში იტალიის პრეზიდენტისა და რომის პაპის ათგარდაცვლილი ბენდიქტე მე-16-ის იოზეფ რატინგერის ეგიდით იყო ესეთი დიდი კონფერენცია ევროპული ქვეყნების ევროპული უნივერსიტეტის იდეა და ფუნქცია. საქართველოსთან ერთ-ერთი მეც ვიყავი მიწვეული. და მე მახსოვს, როდესაც პაპთან იყო მის უწმინდესობასთან შეხვედრა, ძალიან საინტერესო სიტყვა წარმოთქვა. მე მომიწია ამ სიტყვის თარგმნა ქართულად, სხვა შორის უნივერსიტეტი რა არის დღეს ევროპული უნივერსიტეტი. ამის შემდეგ აიმართა ეს იყო, რა ქვია, იმ ყველა მონაწილე ეცნობოდა ერთმანეთს და ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანდა, რაც მოვიდნენ ჩემთან, როგორც ქართველთან, ესპანელი ახალგაზრდა შევატყვენ, ნუ მივხვდი რომ იეზუიტები არიან. ა დავიწყეთ ლაპარაკი ესპანური კულტურაც მოახსენე, ნუ ცხადე სერვანტესი და დავიწყეთ კონგორა, ასე შემდეგ. მე მოახსენე ტერეზა ავილიელი, დიდი წმინდანი მისტიკოსი ესპანელი, ხუან დე ლა კრუსი იგივე წმინდა იონი ჯვრისა. ესენ მისმენ და ბოლოს მეუბნება, რა შენ რამდენი რამე იცი ესპანელზე და ჩვენო ფაქტობრივად არაფერი ვიცით საქართველოს შესახებ, გარდა ერთისაო, რომ არსებობს ორი იბერია, ნუ ესპანეთსაც იბერია ქვია, აღმოსავლეთის და დასავლეთის, და ჩვენ ვიყავთ ქრისტიანობის ფორპოსტი დასავლეთს და მეთქონ თავი ქცოდია თქოს. ვისაუბროთ პროცესზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს. კანონ პროექტის მოწინააღმდეგეებმა ერთ სლოგანში ჩატკეტეს ყველაფერი, რომ არა რუსულ კანონს და ამის შემდეგ სადისკუსიო სივრცე აღარ უნდა იყოს. რას უკავშირდება ეს გადაწყვეტილება და მით უმეტეს ეს ადამიანები ამბობენ, რომ ამ ერთ კანონს შეუძლია ნამდვილად საქართველო დახიოს უკან და გააჩეროს ევროპისკენ სავალგზაზე. რამდენად შესაძლებელია ზოგადად ერთი კანონით მსგავსი აცულების და პრობლემის გამოწვევა? ძალიან კარგი შეკითხვაა, რა თქმა უნდა, არა. და ეს ყველაფერი არის კომპლექსური და ნაბიჯ-ნაბიჯ. ნუ ხო თქვენ ხო გესმით, რომ ამის უკან იმალება შემდეგი რაღაც, ხო? ეხლა თე ამბობდა ეს 80 ის გულისმოდა, უფრო 92 91 92 წლების და შემდეგი, აი თბილისის ომის და მე უკვე სამოქალაქო ომის გამოცდილებას. 2008 წლის ომის გამოცდილება, როდესაც ჩვენ სისხლი დაუღვარეთ და მოგვაწერინეს ხელი გარკვეულ ხელშეკრულებას, სადაც თურმე აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი სწორი არ იყო და ვინ სად იყო სანქციები მაშინ რუსეთის მიმართ. აი ხო, ჩვენ ხო სისხლი დაუღვარეთ, ჩვენ ხო ვიბრძოლეთ, ჩვენ ხო ფაქტობრივად ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი იდგა, ხო? ეს ერთხელ ხო გამოვიარეთ და ვინ დაგვეხმარა? არავინ.
ჩამოგუტანეს პამპერსები და წყალი, ხო? ხო, ყველას კარგად გვახსოვს. აი ამის მერე ქართველი ხალხი მეორეჯერ არ შევაერთდა და იმერ დინარაში. ჩვენ მივიღეთ ძალიან წარე გამოცდილება. მთავარი მომენტი რა არის? დამოუკიდებლობა, როგორც ამბობდა განმანათლებლობა, როგორც ამბობდა იმანუელ კანტი, ეს არის კრიტიკული აზროვნება და მოციფული მდგომარეობა და აზროვნება გარეგანი ავტორიტეტების გარეშე. ეს გარეგანი ავტორიტეტი მარტო ეკლესია და მონარქია კი არის, როგორც მაშინ. არამედ ესეთი გარეგანი ავტორიტეტი არის ყველაფერი, მათ შორის ევროკავშირიც. აი, როდესაც მე მაქვს ჩემი ინტერესი, და ჩემი ინტერესი რა არის? საქართველოს უნდა გააგრძელოს ისტორიული არსებობა დროსა და სივრცეში. აგიტან გამომდინარე, მე პირველ რიგში ვიყოფ საკუთარ თავზე, საკუთარ თავზე არა როგორც კონკრეტული ადამიანი, არამედ როგორც კოლექტიური პიროვნება. აგიტან გამომდინარე, მე მეორეჯერ სწორედ იმიტომ არ შევალ ამ დინარეში, რომ მე არ ვიბრძოლებ სხვის ომში. მე ვიბრძოლებ ჩემს ომში და ჩემი ომი დღეს არის მშვიდობა. ევროპელების შენარჩუნება საქართველოს. ევროპელების პოზიციას და კრიტიკასაც შევეხოთ. ესე იგი, საკითხი, რომელიც მათთვისაც აქტუალურია, თავად მსჯელობენ, მიღებული აქვს ნაწილს, მეორე ნაწილი მიიღებს ალბათ ახლო მომავალში და ევროკომისიის დირექტივა, რომ გამჭვირვალობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს სათქვენო ამბავი არ არის. ხო, ეს რას ნიშნავს? Ну, ესეც რა არის ახლა ეს გასაგები ახლა გარკვეული აზრით თქვენ შეკითხვაში არის პასუხი და ეს ყველა ძალიან კარგად გვიცით რა არის ეს პასუხი. ის რაც შეეფერება იუპიტერს, არ შეეფერება ხარს. ანუ მისთვის შეიძლება, ჩვენთვის არ შეიძლება. რაც კიდევ ერთხელ ის რა ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ როდესაც ამბობ რომ კოლონიზატორული აზროვნება სადღაც წავიდა, ეს არ წასულა, მან უბრალოდ ფორმები იცვალა და დღეს არის გაცილებით უფრო დახვეწილი, ვინემ მე-18 და მე-19 საუკუნეებში. და ეს არის, როგორი ვიღაც, ეს სამწუხარო კი არ არის, ეს არის რეალობა. და ჩვენ ამ კაცრ რეალობას უნდა შევხედოთ. და იგივე ილი ამბობდა, რომ უწინო მტერიო ხმლით მოდიოდა, ეხლა გარჯით, ანუ შრომით და ეშმაკობით მოდის და ჩვენც ესე უნდა შევხვდეთ. ანუ, როდესაც ჩვენ არ აგვაქვს რელიგიური და ასეთ რელიგიური მოწიწება პოლიტიკური სუბიექტის მიმართ, რელიგიური მოწიწება უნდა ქონდეს ღმერთის მიმართ და არა რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის მიმართ. აი, მაშინ ჩვენ შევძლებთ ღირსების შენარჩუნებასაც, სუვერენიტეტის შენარჩუნებასაც, საკუთარი თავის დანახვასაც და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩემთვის, ისტორიაში არსებობას და გაგრძელებას საქართველოს ბედისწერის დროსა და სივრცეში. მოდი გავაანალიზოთ ასევე რა მოძრავებთ ხელისუფლების ოპონენტებს, გულისხმობ პოლიტიკოსებს, პარტიებს, ცალკეულ არასამთავრობოებს, რომელიც ყველაზე ხშირად პოლიტიკაში იჭრებიან, როდესაც აორგანიზებენ აქციებს, აორგანიზებენ პროტესტს, ან გამოდიან მოწოდებებით, რომ დასანქცირდეს ქვეყანა. ეს არის ქვეყნის სიყვარული თუ რამე სხვა შეიძლება დავარქვათ ამას, იმიტომ რომ ეს ადამიანები რეალურად ხსნიან, რომ ამ ყველაფერს, მათ შორის სანქციებს ციტხოვენ ქვეყნის სიყვარულით და ქვეყნისთვის. კი, მესმის, ის რა არის? მე ესე შევაფასებდი, რა თქმა უნდა, ცალკეული ადამიანი რო ავიღოთ, სუბიექტ, რომელიც ამაში არის ჩართული, სხვადასხვა мотиваცია, რა თქმა უნდა. მაგრამ ძირითადი მომენტი, ჩემ მე მგონი, არის დიდი ილუზიის ტყობაში ყოფნა. მე რელიგია ყოველ დაროხსანე არსებობს, რელიგია კონფესიური აღსარებლობით, როდესაც ჩვენ იცით, რომ ამათ თუ რელიგიას ეკუთვნი, ხო? და არსებობს რელიგია, რომელსაც არ აქვს თავისი ესეთი გარეგანი ფორმა გამოხატული. მაგრამ აქვს რელიგიისადმი დამახასიათებელი ესეთი მომენტი მნიშვნელოვანი, ეს არის მოწიწება რაღაც დიადისადმი. რაც თავისთავად კარგია, მაგრამ თუ შენ არ აქვს გააზრებული რა არის ეს დიადი და არ აქვს რას გარკვეული ფორმები, მაშინ ეს რა არის? გეშლება და მნიშვნელოვანი რამე. ჩვენ უფალოდ მაცხოვარი ამბობდა, რომ და მან თქვა ძალიან ზუსტად რა განსხვავება პოლიტიკასა და რელიგიას შორის და რა განსხვავება პოლიტიკურ ცხოვრებასა და ღირებულებებს შორის. მე ესე თვითონ აღმერც და კეისრსა კეისარს. აი, მათი ღმერთი არის კეისარი და დღეს ამ კეისარს გვი ევროკავშირი.
ან ამერიკის შეერთებულ შტატებს. აი თქვენ როგორ დაახასიათებდით იმ იდეოლოგიურ შემადგენელს, რომელიც აქვს ამ პროტესტს? გასაგებია, რომ პოლიტიკური მიზანიც აქვს, მაგრამ პლუს აქვს რაღაც ახალი იდეოლოგია, რომელიც მოაქვს ახალგაზრდობასაც და იმ უბრალოობასაც, რომელიც მათ უკან დგას. ხო, იყო თუ არა ეს ილიას ამ სამების შეცვლა ამის გამო? რა თქმა უნდა, ეს პირველი მე რას თქმა უნდა, რომ როცა ილიამ უნდა სარწმუნოებაზე, მას ხო არ უთქვამს რა სარწმუნოება. ამ შემთხვევაში სარწმუნოება ყველა სუბიექტი ქართული მაჰმად ილიას ტერმინია სამაჰმადიანო საქართველოს ჯერ კიდე აჭრეს ტერმინი არ იყოს ამ ყველა ქართველი აგდებს იმაზრს და მე ვიტყოდი რომ რა არის არწმუნოება ეროვნული მემკვიდრეობა კულტურული მემკვიდრეობა და კულტურული იდენტობა აი ეს არის მნიშვნელოვანი თუ მამული ეს არის ტერიტორია ენა არის კომუნიკაციის საშუალება მაშინ არწმუნოება ეს არის კულტურული იდენტობა და როდესაც შენ ამას ანაცვლებ აბსოლუტურად გადაღებული ერთობით ფაქტობრივად ვარსამობე ნაციონალურ იდენტობაზე, ფაქტობრივად ხელსაწერი რაზე ხარ ჩინგიზ აიტმაზოვის რუსი მწერალი არისო აღნიშნავ გენიალური რომანი არსებობს ესეთი და დღე ყოფოდიდი ვიდრე საუკუნე და ეგ არის ესეთი ცნება მანკურტი რომელსაც დაკარგული მეხსიერება და მან არ იცის ვინ არის იდენტობა აქვს აბსოლუტურად დაკარგული და ის უნდა ესენი უსწორად ამ მანკურტებს მახსენებენ სამწუხაროდ. რა შეიძლება იყოს გარდამტეხი წერტილი, ანუ ეგრეთ წოდებული ჭეშმარიტების მომენტი, როდესაც ადამიანთა უმრავლესობა დაინახავს, რომ შესაძლოა მათი პოზიცია იყოს მცდარი. ამ პროცესში ვცხადია. ის რა არის? აი მოდით ყველაფერი, ნუ ზამწარი გამოსდრება, მაგრამ ნუ გავხსენოთ და გავხსენოთ აი ეს 91-92 წლები, რატომ იყო ეს ტრაგიკული? ტრაგიკული იყო, იმიტომ რომ არსებობდა ორი მხარე და ორივე მხარე იყო პატრიოტი. ორივე მხარეს კონ უყარდა სამშობლო და ორივე მხარე იყო მზად თავის გასაწირად და სისხლის დასაყრელად. და მათ გაწირეს ეს თავი და დაწერა დიდი ტრაგედია. აი მე დღეს რასაც უყურებ ის მხარე ნამდვილად არ არის თავის თავი მსხვერპლად შეწიოს. თქვენ შეგიძლიათ მსხვერპლი აიღოთ. მე მე მაგით არაფერი არ მომიმოც ნობელი პერსონაჟის სიტყვებია. აი დაახლოებით მე ვიტყოდი რომ მათ უნდა ცხვისი ხელებით ამის ყველაფერს გაკეთება. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. ზაზა შათირიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი რეკლამა იმედი ლაივში. რონდებით რამდენიმე წუთში პოეტი მაყოლოგონაშვილი შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში. დაბით. აღვრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენ იმედი ლაივს უყურებთ პოეტი მაყოლაგონაშვილი შემოგვერთდა სტუდიაში საღამო მშვიდობისა. მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. თქვენი შეფასება როგორია? თქვენ საზოგადოებას წარმოადგენთ, ადენებს თვალს აი ამ პოლიტიკურ პროცესებს, პროტესტს ადენებს თვალს. თქვენი აზრით აი რამდენად არგუმენტირებულია ეს განცხადებები საერთოდ ამ გამჭვირვალობის მოწინააღმდეგე დახმარება? არ დატოვეს თუ არა მსჯელობისთვის რაიმე სივრცე? მოგახსენებთ. დავიწყებთ ჩემს საუბარს იმით რომ ერთ-ერთ ლოზუგის პერიფრაზა მინდა ვთქვა და ამიტომ რომ ერთ-ერთი ინდოელი მოაზროვნე ვივეკანანდა წერდა რომ ყოველ ერს ისევე როგორც ყოველ ცალკეულ ადამიანს აქვს ერთი თემა, ერთი ცენტრალური ბგერა, რომლის გარშემოც ჰარმონიის ყველა ბგერა იკრიბება. თუ ერ იმას უარყოფს, თუ ის უარყოფს საუკუნების მიერ გადმოცემულ გეს, ესერი კვდება. და აი სულ მაინც რა არის ეს მთავარი საუკუნების მიერ გადმოცემული გეზი, ანუ სად არის ჩვენი უკვდავების გასაღები? უმთავრესად სამ სიტყვაში, რაც ილიამ ჩამოაყალიბა: ენა, მამული, სარწმუნოება. და თუ ერი ერთი წამით მაინც ამ სამეულს დაცილდება, ამ სამებას, ის უკვე გზას აცდება. ასე რომ დავიწყოთ სწორედ ამ სიტყვით, რომ უმნიშვნელოვანესია და ყველაფერი რაც ერის ინტერესით იწყება, მარადიული არის, შეიძლება მას შეხვდეს რაღაცა რყევა, რაღაცა გაორება, მაგრამ თავარია რომ მართალი იყო და გულწრფელი ხალხის წინაშე. რაც შეეხება იმას, რაც დღეს ხდება და ძალიან საქართველოსში და ძალიან ხშირად რაღაცას ეძახიან, თქვათ, რუსულ კანონს, რაღაცას ეძახიან ევროპასთან დაშორებას, მე ფიქრობ, რომ არაფერი ისე არ გვაშორებს ევროპას და ევროპულ ღირებულებებს, როგორც ის ადამიანები, ვინც თავის დროზე გრანტი ჭამიებს, ვეძახთი ხოლმე მე ამ ადამიანებს, მხოლოდ იმიტომ, რომ მიიღეს გრანტი, მზად იყვნენ, ეთქვათ, ქართლის დედაზე, რომ მას ხელში არ უჭირავს ხმალი და უჭირავს მამაკაცის ასუმა პატიეთესა. ასე იწერებოდა უამრავი ქართული ნაწარმოები, იმიტომ კი არა, რომ მათ მართლაც
ადამიანთა თავისუფლებისა და ტოლერანტობისთვის უნდათ, არამედ ეს დაფინანსებული იყო. და აი ამ პროცესებმა მოახდინა ის, რომ ქართველ კაცს გაუჩინა ძალიან ცუდი კითხვისშანი. მთელი ჩვენი ცხოვრება ქართველი ადამიანი მიისწრაფის იქეთკენ, სადაც უკეთესი სამყაროა. ძალიან კარგად იცის რა გადაიტანას, როგორ შეიძლება იყო ქართველი მწერალი და იყო ისეთი ბრიყვი, რომ აღფრთოვანებული იყო რუსეთის პოლიტიკით და ეს გულს არ გიკლავდეს. მაგრამ თუ ხარ ქართველი მწერალი და ქართველი ხელოვანი, ასევე შეთვის მიუღებელი უნდა იყოს საქართველოსში ისეთი საქმე, როგორიც არის, ჩვენ ვამბობთ ხო, ტოლერანტობა და დემოკრატია, და ამ დროს ჟურნალის შეურაცხყოფას აყენებ. ამ დროს ისეთ წნეხში აქცევ ხელოვანს, რომ იმას თითქოს თავის დაცვა უხდება. მთელი ცხოვრება ფიქრობდი და ცხოვრობდი სამშობლოსთვის და უცებ რაღაც ისეთ სიტყვას გაკადრებე, რომ შე თვითონაც კი გაოცებული ხარ. სიტყვების მიუხედავად ქმედება არ გავს ევროპულს, ხო? ხო, აი მაგასო, აბსოლუტურად დაცილებული არის, სიტყვა დაცილებულია საქმესაგან. და ყველაზე მთავარი ხო, თვითონ ახლა ამ გამოჭრილობის კანონთან დაკავშირებითაც და რა ხდება დღეს სამყაროში. დღეს თვითონ დედამიწა არის ძალიან აფური, მარტო ჩვენი ქვეყანა კი არა. აი მართლაც რაღაცა თუხთუხებს მთელ სამყაროში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ დამთავრდება ეს საშინელი ომები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა მოხდება ახლა, როცა ევროპარლამენტის არჩევნები ჩატარდება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ დამთავრდება თვით ამერიკის არჩევნები. ანუ ჩვენ ყველაფერი ეს საპყაროსთან ვართ დამოკიდებული და აი ასეთ პერიოდში ასე ერთმანეთის ხელის გადაწევა, შეურაცხყოფა და აყოლიება ადამიანების სამშობლოსთვის არის ძალიან ცუდი. რა თქმა უნდა, უნდა ყველაფერს მივაქციოთ ყურადღება, მაგრამ უპირველეს სიტყვა უნდა იყოს საქართველო და მისი ინტერესები. მოდით ვისაუბროთ კანონ პროექტზეც. არის თუ არა საჭირო გამჭვირვალობა, თუ არის მაშინ რატომ? ანუ რა სარგებლობა შეუძლია ამ პროცესს მოიტანოს და ადამიანები, რომლებიც ამას ეწინააღმდეგებიან, როგორ ფიქრობთ, რა მიზეზი აქვთ? თქვათ ისე, რომ ასე რომ საერთოდ სიტყვა გამჭვირვალობა, მე ხლა არა ვარ იურისტი და ვერ გეტყვით ეს რამდენად დამაზიანებელია. შეიძლება თვითონ ბოლომდე არ ვიყავ სიტყვაში გარკვეული, მაგრამ თვითონ სიტყვა გამჭვირვალობა და ის, რომ სახელმწიფო, როცა გარშემო დღეს ასეთი ურთულესი მდგომარეობა არის, ასეთი ომები, ასეთი მართლაც უამრავი მტრული თვალი და ზოგჯერ მოყვარე მტრად მოსულიც არსებობს ასეთი, ამ დროს ალბათ რაღაც უნდა იყოს აუცილებლად ისეთი, რომელიც ქვეყანას დაიცავს. ჩვენი პოლიტიკოსები, ჩვენი ხელისუფლება ამბობს, რომ არ არის საშიშროება ევროპის მიმავალ გზაზე. მე მინდა მჯეროდეს, რომ ეს ასეა, იმიტომ რომ თვითონ მთელი ჩემი არსებით მე ვარ მომხრე, რომ მივიდეთ იქამდე, რასაც ქვია ევროპული ცხოვრება. თუმცა რა თქმა უნდა, მე ისიც კარგად მისმის, რომ ეს ის ევროპა არ არის, რომელზეც ჩვენ ვცხოვრობთ, მაგრამ მაინც უკეთესია ვიდრე სხვა სამყარო არის. და აი ხა ამიტომ მე თვითონ აი თვითონ ჩემში სულ დარდობ და ვფიქრობ, ერთის მხრივ მიმაჩნია, რომ ჩემ სახელმწიფოს ეს სჭირდება, მეორის მხრივ მეშინია, ვაი თუ რაღაც ისე ვერ წავიდეს, რომ ჩემ სამშობლოს რამე არ დაგდეს. ანუ ორი არგუმენტი, ხო, სულ უსმენ ყველაფერს და სულ მინდა, რომ დავწუნდე, რომ ყველაფერი იქნება კარგად. ის კი არა, რომ ეს თვითონ კონკრეტულად თვითონ ჩემი ქვეყნისთვის იქნება კარგად და მე რობაქიძის სიტყვებსაც გავიხსენებ, ვიცი რომ ბევრი დროს აღარა გვაქვს, ის წერდა, რომ საქართველოს გავს გემს, რომელიც დაიძრა აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ და მარადიულად შუა ზღვაში ტრიალებს. მე მინდა, რომ ჩემმა ქვეყანამ მიაღწიოს ევროპას, ბოლოს და ბოლოს შუა ზღვაში არ დარჩეს და ისიც მინდა, რომ აი ამ გზაზე მართლაც არ დაიკარგოს ყველაზე მთავარი, რაც არის ქართველისათვის. ეს არის ოჯახის სიწმინდე, ეს არის ტრადიციების პატივისცემა, ეს არის წარსულისადმი თაყვანისცემა და ყველაზე მთავარი, ერთმანეთის სიყვარული არ დაიკარგოს ამ საოცარ არეულ. ხართ დაინტერესებული ამ საკითხის წინ, რა გარკვიოთ? რა თქმა უნდა, რა არის პოზიტიური, რა არის ნეგატიური? რა გამახარა შეიძლება ვთქვა, ერთი კიდე ახლა მე ახლა ამ დღეებში ვნახე, რომ შედის კანონი პარლამენტში, რომ სკოლების სწავლა დაეფუძნოს სწორედ იმ ღირებულებებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ქართველი კაცისთვის. და ესეთი მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, სულ ფიქრობდი, ღმერთო ჩემო, საით მივდივართ, როცა სკოლის პროგრამიდან ამოიღეს სამშობლო ხევსურისა. ყველაზე პატრიოტული და ასევე ყველაზე ტოლერანტურიც თქვა, რომ გეუბნება, რომ თუ კი შენა მიწაზე დაბადებული და გაზრდილი ხარ და შენი საფლავი აქ არის, ეს შენი საფლავი, არა აქ მნიშვნელობა, ეროვნებას კი არ გეუბნება, ის გეუბნება რა
არის სამშობლო. ასეთი ნაწარმოებები გაქრა წიგნებიდან, უამრავი რამე, დედაენა საერთოდ ჩვენი საფიც არის გაქრა და აი ეს კანონი ჩემთვის არის რაღაცები რაზეც ხო კითხვის ის ხო აი ამ კანონის შეტანა პარლამენტში ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაც მაინც ფიქრობ რომ ის გზა რომელსაც ვადგევართ საქართველოს არის სწორი გზა იმიტომ რომ ჩემი სამშობლოდან მთელ სამყაროსკენ და არა რეაქცია გაქვთ როდესაც ისმენთ რომ არ შეიძლება წაკითხვა დოკუმენტის არ შეიძლება ჯობა დისკუსიაში შესვლა არაფრით არ შეიძლება ესეც ხერხი არის ჩემო კარგო ეხლა ვთქვათ ვინ არის გასული მიტინგზე სამი ჯგუფის ადამიანები ერთნი რომლებიც ოცნებობენ ხელისუფლებაში დაბრუნებაზე და ყველაფერს იკადრებენ ოღონდ კი ყველაფერს დაგიძახებენ რუსულს თუ არამერე კიდე მოიგონებენ რაღაც კიდე უფრო უარეს და უფრო ისე დამამცირებელს ერთი ასეთი ჯგუფია რომელიც თავარია აამღრიოს წყალი და დაიჭიროს თევზი ანუ მოვიდეს ხელისუფლებაში. მეორე ჯგუფი არის ის ჯგუფი, როგორზეც ოდარჭილაძე წერდა, სიმართლე იყო მკაცრი და ბასრი და ხალხს, რომელსაც ცოტა ესმოდა, ცლივს გამოქონდა სიტყვიდან აზრი, როგორც ძვირფასი კუბო ეზოდან. აი არის ასეთი ხალხი და მესამე არის ახალგაზრდები, რომელსაც მართლა გულწრფელად უნდათ ევროპული მომავალი და მათ ეს სიტყვა რუსული აშინებთ. ასე რომ სამი სხვადასხვა ჯგუფი და მე ძალიან მინდა რომ უფრო მეტად გავერკვეთ ყველაფერში და სწორგზაზე დავდგე და არა აიse მხოლოდ არვარბე კულაგის სოლის რომ ვიძახოთ ერთი ფისუ მიკვიდა ხოლმე როგორ შეიძლება და მეთქი რომ ადამიანი ისე დაამცირო რომ აი ეს დაგჭირდეს თავის დაცვა გჭირდება დღეს ბოლოსდროს რელიგიურ თემებზე გჭირდება თავის დაცვა, გჭირდება წარსულის თემებზე თავის დაცვა და აი მე მინდა რომ უპირველესად საფუძველი ჩემი ქვეყნისა იყოს ის რასაც ქვია ერის უკვდავება, ანუ ის სამება, რითიც დაიწყეთ ჩვენ საუბარი. მე იმედი მაქვს რომ პირველი რაც არის უშვენიერეს ის არის რომ ჩვენ არ ვართ ახლა ომში ჩაბული ამ საოცარ ეპოქაში სულ ყველაფერი რომ ტალღები ვიტრიალებს და იმედი მაქვს რომ ხვალინდელი საქართველოს იქნება ის რაც მიოცნებია და რისთვისაც ჩვენი თაობა ვიბრძოდა მთელი ცხოვრება. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყოლა გონაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, იმედი ლაივი დღეს ამ დგემში დაგებათ. მადლობა რომ გიყურებთ.